გამარჯობა სარბიელის პოდკასტის დროა და დღეს ჩვენი სტუმარია მსახიობი ჯაბაკილაძე. როგორ ხარ ჯაბა? ძალიან კარგად, მადლობა რომ თქვენთან ვარ და ამიტომ ჩემი საყვარელი გაზეთია სარბიელი და მართლა კითხულობდი? კი, მთელი ის წლები, როდესაც გაზეთი გაზეთობდა, ასე ვთქვათ, მართლა დედაჩემ დამცინოდა ხოლმე, რომ მოიტანა დასტა სარბიელი ერთად. საინტერესო ამბავია. ინფორმაციას აქედან ვიგებდი ხოლმე და ასე ჩემი ის იყო მუდმივი მეგობარი ეს გაზეთი, ხო და მე ინტერნეტ სამყარო მერე ჩაანაცვლა რაღაცები. ბუნებრივია ინტერნეტმა ყველაფერი, ბეჭდური პრესა. მაინც არ მომწონს, რომ ეს კულტურა წეგამ საუბრობდით, რომ ეს საზღვარგარეთ არის გაზეთი. არის შემორჩენილია გაზეთის კულტურა, შემორჩენილია. ჩვენთან არის მთლიანად გამქრალი ეს სარბიელს არ ეხება ეს მთლიანად ზოგადად ეხება თელ პრესას, რომ გაზეთის კითხვის კულტურა. არის ეგეთი კატეგორიაც იყო, რომლებიც კი არ ყიდულობდნენ, იქ კითხულობდნენ. ხო, ნუ რაღაცა გარკვეულ თანხას რაღაც 10 თეთრი ღილა თუ რაღაცა და იქ დაკითხვა, ფუფული არ ქონდა და კი კაცო, და დასული ეგრე არ შეიძლება და მთელი ამბები იყო ამაზე აწყობილი. ანუ ყველაფერს შეიძლება ფონის შოვნა მაგაშიც კი გაზეთს. ყველაზე მაგარი ეს ძველ სასტუმრო აჭარასთან იყო ხოლმე ეგ წერტილი. ზუსტად აი მან მოდაში იყო ის ბიჭები რომ გამოვიდოდი, ზოგჯერ მეც ქონია ეგრე რომ არ მქონდა ფული და სტუდენტები ვიყავით და კითხულობდი. სხვათა შორის შუა ქალაქში ეს მსუქანი ირაკლი ექიმი სარბიელს აფრიალებდა ხოლმე. კი ბატონო. კარგი. მითხარ, შენ და ფეხბურთი როგორი დამოკიდებულება გაქვთ? ეს ამ არის სპორტთან რო კარგად ხარ, უკვე მივხვდით ისეთ შესავალი გააკეთე. ფეხბურთი ჩემთვის ანუ ფეხბურთი თუ კიდე რაღაცა სხვა სახეობებიც. საერთოდ სპორტი ძალიან მიყვარს, მაგრამ ფეხბურთი ჩემთვის სპორტზე მეტია, მართლა. ფეხბურთი საერთოდ ძალიან ვაიგივებ ჩემ პროფესიასთან და ხო შეიძლება სასაცილო ჟღერდეს შევრიდან, მაგრამ ძალიან ბევრი ნიუანსი გავს ჩვენთან. აი მაგაზეც მე ვისაუბრებ. სცენა, მსახიობები, რეჟისორი, შეიძლება ერთი ძალიან კარგი იყოს, მაგრამ გუნდური ანსამბლი თუ არ არის არ ვარგა, რეჟისორს თავის სქემა. მაყურებელი რასაკვირველია. და ანუ ეს ყველაფერი ძალიან გავს ერთმანეთს, ემოციურადაც და ისეც და თავის შემსრულებლებით. ასე ვთქვათ. ბოდიში ერთადერთი იქ თეატრში მაყურებელი არ ყვერის იქიდან და. ნუ მე რა იქ შინაგანად ყვერის. კი რა თქმა უნდა. მაინდა-მაინც ხო გამომხატველობა არ არის და ის ემოცია რაც აქვს და ის ემოცია რაც შენ როდესაც მაყურებელი ხარ სტადიონზე გემართება და ის ხელოვნების ნიმუში როგორი ფეხბურთელებიც არსებობენ, მათ შორის ჩვენი ოქროს ბიჭი. ესენი არიან ასე ვთქვათ ფერები ამ ხელოვნების და ამიტომ მართლა ესე უყურებ და პლუს ბავშვობაში ცდელობა მქონდა მეთამაშა, თუმცა არც თუ ისე ნიჭიერად და ამიტომ გულშემატკივართა არმიაში დავრჩი და ნუ გაზრდილი ვარ სტადიონზე და თუ რამე მოვლენა ხდებოდა ფეხბურთზე ყველაფერი ვიცოდი და ორი პროფესია ასე ვთქვათ ფეხბურთი და ეს ოჯახიდან მოდიოდა თუ ისედაც? კი, მამაჩემი თამაშობდა ფეხბურთს ძალიან ადრე, მაშინ რა ქვია, მაშინ ჯარსთავის გუნდი ყავდა, სკა მე მგონი, ხო? ეს ხო და რეზო ძოძუაშვილი ყავდა წვრთნელად მათ შორის და მამაჩემ ძალიან მაგრად თამაშობდა, მართლა ვთქვათ, ნუ გაყვამ თლიანად მე თავი ჩემ პროფესიას მსახიობია და მე თეატრების ჩემპიონატიც ტარდებოდა, იყო მე საერთაშორისო ჩემპიონატი, სხვადასხვა თეატრებმა ითამაშეს და ჩემპიონიც ჩამოვიდა იქიდან. ხო და ნუ რაღაცა აქედან ჩანერგილი მაქვს ეს სიყვარული ფეხბურთის 86 წელს, ხო ისე ჟღერს ძალიან შორს. 86 წელს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი იყო, კი ბატონო. მაშინ ვიყავი 6 წლის და მამაჩემმა მაყურებინა ფინალს და ეს მახსოვს ვიზუალურად მწვანე ფორმა ეცვა მაშინდელ გერმანიის ფერგე იყო. ფერგეს ფარეს. და ეს რა ქვია, ეს რაღაც ღიაფერი ეცვა არგენტინას და მახსოვს ეს მარადონა რომ მომეწონა. და ეს ამას გულშემატკივრობს და იმის მერე გულშემატკივრობს არგენტინას და ფეხბურთს და ყველაფერს. ანუ ეს ბავშვობიდან მოდის ეს არგენტინა ის ზუსტად 6 წლის ვიყავი, ეს რომ გადავწყვიტე რომ ეს გუნდი და ეს მარადონა არის ყველაზე მაგარი. და მე უკვე როდესაც უფრო გააზრებულად დაიწყე ყურება, ეს ხო არ შეგეცვალა კიდევ უფრო მეტად მოგეწონა არგენტინა. თან იცი რა იყო, თან მაგასაკში ხა 90-ის მსოფლიო ჩემპიონატზე პატარა ვიყავი კიდე ხო 94-ისაზე პატარა ვიყავი და სულ იყო რა ესე მაშინ ბრაზილია იყო მოდაში. ეხა ხო არა საფრანგეთი, იმიტომ რომ ჩემპიონი გახდა ვინც ბავშვებისთვის ესეა ხო? მაშინ ბრაზილია იყო დომინანტი და იტალია. და სულ მქონდა ხოლმე რომ მეთქი რატო ავირჩი ეს არგენტინა, მაგრამ მომწონდა რა და სხვა მეუბნება რომ წამობიჭო ბრაზილიისკენ ან იტალიისკენ და ნუ არა, მაშინ ესეთი გაფრთხილები იყო.
ხო და არა ძალიან მართლა ძალიან მომწონდა ძალიან დროს ნერვიულობდი და რომ წააგო 90-ში ეს საჯზე ვიტირე და მთელი ამბავი და ბოლოს როგორც იქნა ამდენი წლის ოცნება ახდა და გახდა მსოფლიო ჩემპიონი წელსაც სასწაულები ხდებოდა იქით საქართველოს გავიდა ევროპაზე ეგეც ხო ცალკე ის იყო არა საქართველოს გასვლა ცალკე 86-იც მაგარია თავისი ვოლარტიკოეთშია და გვარებზე ვკაიფობდით ხოლმე რა და ეხლა რო კითხე როგორი დამოკიდებულება აქვს ფეხბურთთან როცა გადაცემაში მოყვავდა ნუ სოციალურ ქსელში ჩავხედე და ეხლა ჯაბაკილაძე სულ ფეხბურთის ისინი ქონდა რა სურათები აქვს და მართლა ეს არის მეთქი გავიფიქრე გულში რომ ვინმე ფეხბურთელი ხო არ არის ვიღაცა უცნობი და ხო არა გამიგია სულ საფეხბურთო იმებთან ანუ უფრო რაღაცა ხელოვნება შენთვის ფეხბურთი ეგრე გამოვიდა სცენაა და თეატრია ხო აბსოლუტურად და მართლა არის რა იმიტომ რომ ამ ხელა ემოციის გამოწვევა მაგრამ მე მგონი არაფერს არ შეუძლია რასაც ფეხბურთს და სპორტში ხო ვაღიაროთ რომ ალბათ არ შეუძლია და თან აი იქ შეიძლება ბევრი მაგარი ფეხბურთელი იყოს მაგრამ არის თითქოს ვიღაცა აგზავნის ზევიდან ტიპებს რომლებიც ქმნიან აბსოლუტურ რაღაც არარეალურ სამყაროს მათ შორის მესი რომლებიც ამის გამო გიყვარს ფეხბურთი ესეთი რაღაცების გამო ეს არ არის უბრალოდ ვარჯიშით და იმით გამოწვეული ეს არის რაღაც ღვთაებრივი ნიჭი რომელიც ადამიანი აჩვენებს ამდენ ადამიანს რა და რა ვიცი კიდევ ვატყვი რომ ეს ბიჭი მაგ სიციდან ხო ანუ ეს გიყვარს შენ აი ეს რაღაც აღმაფრენები რაღაც საოცრებები და არა რაღაც სქემები ხო არა სქემები არა სქემები და ტაბლო არ უყვარს ესე იგი მაცარიელ ტაბლოს რო ახედავ ეხლა სხვანაირად არ გამოდის უკვე ნუ იქამდე დავიდა ფეხბურთი თუმცა რეჟისორი იგივე ჩვენ ამ შემთხვევაში მწვრთნელი უფრო სხვანაირად ფიქრობს შედეგი ადრე ხომ ფეხბურთი არ იყო მდიდრების სპორტი ეს სხვათა შორის ერთ-ერთი მე ესე ვიცი რომ ანუ ეს საათების ბრენდი, ძვირადღირებული საათების ბრენდი პირობითად არ შედიოდა სასპონსოროდ, იმიტომ რომ ეს არ ითვლებოდა რაღაც მაღალი დონის იმათ, ხო? და იყო რაღაც სხვანაირი რომანტიკული ფეხბურთი იყო. ფული რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ამ ფულმა გამოიწვია სხვა პრობლემები და ასე ვთქვათ რომანტიკული ფეხბურთი ჩააცხრო. და უკვე შედეგზე ორიენტირებულია, რადგან შედეგს მოაქვს ფინანსები, ასე შემდეგ და ყველაფერი გადავიდა ამაზე. და რაღაც ესეთი ტიპები, როგორიც კვარა არის, ცდილობენ რომ რაღაც მარწუხებში მოაქციონ, ხო? მაგის კაი მაგალითი ქონდა ხი კონტემპრაც გააკეთა. რას ათამაშებდა კაც საერთოდ. ხო და ნუ ამან მე მიყვარს რომანტიკული ფეხბურთი, ამიტომ მირჩევნია ხოლმე სამხრეთ ამერიკული რა. კოპა ამერიკის ყურება მიყვარს, იმიტომ რომ იქ არის არაორდინალური თამაშგიჟები, დარბიან, ხოცავენ ერთმანეთს და რაღაც თავრობას უტარებენ. ხო და ევროპაში ეგ სამჯერ რაღაცას ტიპს უფეხებში ვა გაუტარებ, ყვითელს გაძლევენ მაგის გამო. ხო და რა ვიცი. რატო არ მაქვს უფლება რომ მოვატყუო მეტოქე ფეხბურთია რა. სხვადასხვა ეს კვარა და ის კონტერო ახსენე. მეჩვენება თუ აი რასაც ვკითხულობ, რასაც ვისმენ ისეთი ცუდად გააცილეს ეს ბიჭი ნაპოლიდან. ჩვენ ილო შენ როგორ იცი? არა, ნუ მე ეს რასპადორის ვიდეო ვნახე და როგორც ფეხბურთელებზე არ ვლაპარაკობ. რასაც მასაზე ვლაპარაკობ, ხაი გულშემატკივრებზე უფრო რომ არ ვიცი, ეხა რაც არ ვიცი, მასე არა, მაგრამ თვითონ ის რასპადორისის არმესია მონა ის კვარას ანახეთო და მე როგორც გავიგე მართლა ისე ბოღმით უთქვია რა და ხო ანუ ეს რაღაცა თითქოს მომეჩვენა რომ რაღაც ბოღმა იქნება ბოღმით გამოიდგინე ეს ხო რაღაც მარტივი ჭეშმარიტება რა გუნდურიც არ უნდა იყოს რაც არ უნდა იყოს სიტუაცია ყოველთვის არის რომ ძალიან კარგს ყავს მეტი მტერი. კაცოც არა თუნდა მტერობა, ხო? ეგ როდის ამაში არის რაღაც ლოგიკა, ხო? ის რომ დაუშვათ ჩვენ ერთი ვარსკვლავია და ყველა ვარსკვლავია იმ გუნდში, ხო? მაგრამ ნუ ეს გამორჩეულია ფენომენია, ამაზე სულ ფიქრობდი რა ხა ესე რო აქებენ, არ შეიძლება რომ გუნდელზე ეს ოდნავ სხვანაირად არ მოქმედებდეს. საბღაც ყველას არ უსწორდება, საბღაც რაღაც, მაგრამ მე მგონია რომ მაგათ დაემართათ როგორი რაღაც იცი რომ ბოლომდე ვერ გაათვითცნობიერეს რა ფენომენთან ქონდათ საქმე. არა, იმიტომ რომ ქართველია და ანუ ჩვენ გულშემატკივრობთ. მართლა ამ ფეხბურთელის ნებისმიერი შეხება ან სიახლოვეს ყოფნა ბურთთან არა მარტო ჩვენში, მთელს ვინც უყურებს, იწევს, სულ თქვა ეკვრება. ეს არ ხდება ჩვეულებრივად. ეს ანუ თვითნაბადია, ესეთ რაღაცა შეეძლო მარადონას, მესის, ანუ იშვიათ ფეხბურთელებს, რომლების გამოც ჩვენ გვიყვარს ფეხბურთი. ეს ტიპი ვერ დააფასეს იქ. ოღონდ ვერ დააფასეს არა იმითი რომ კვარა წერდნენ ბოლომდე ვერ გაათვითცნობიერეს ვისთან ქონდათ საქმე
დრო რო გავა დარწმუნებული ვარ კიდე უფრო მიხვდებიან რა დაკარგეს და უბრალოდ არ მოექცნენ ისე როგორც მსგავსი ტიპის ფეხბურთელს უნდა მოექცე თან ესეთ თავმდაბალს რომელიც არ არის ასე ვთქვათ ვარსკვლავური ჯაბა აი აქვე ჩაგეკითხები ხო არ არის აქ რაღაც ნაციონალური მომენტი რომ მაინც პატარა ქვეყნიდან არის მოდი ამას იმდენად ეგ თავიდან იყო ეგ მომენტი რომ აშკარად იყო ხო რომ ვიღაც პატარა ბიჭი იყიდეს იაფად ორი კაპიკი დაუნიშნეს, ну, პირობითად ვამბობ, ეხა შედარებითია ყველაფერი. შედარებით მართლა ესა თუ შევადარებთ, რამდენად იყიდეს, რამდენი ხელფასი ქონდა და ბოლოს რამდენად გაყიდეს, მართლა გამოდის, რომ კაპიკებში აიღეს და ზვირად გაყიდეს. ზუსტად, თან ძალიან სწორს ამბობ, ეხა რო ყოფილიყო კვარა ბრაზილიელი პირობითად. ან პორტუგალიელი, მაშინვე გაიყიდებოდა 70 მილიონი მაშინ ეღირებოდა. ჟოაო ფელისი რა. ხო, თუნდაც, ხო, ლეაო მაშინდელი გახსოვთ, ანუ რუბინიდან ვერ მოდიოდა და არა ლეაო გვინდაო და ნუ სად ლეაო და სად ყვარნა შეიძლება ამათი შედარებაც კი, ხო? მაგრამ ამან იმოქმედა, რა თქმა უნდა, მაგანაც იმოქმედა, მაგრამ მე უკვე ვეღარ მიხვდა. მარტო მე მგონია რომ ხელფასზე არ არის, ფუნქციის და დამოკიდებულებაზე. ანუ როგორ უდგებოდა თუნდაც კონტე მას იყო მისთვის ეს ფეხბურთელი განსაკუთრებული? არა. პირველი 6 თვე რასაც უყურეთ აი ხა ამ სეზონს, ხო? იყო მისთვის ანუ აგრძნობინებდა რომ ხარ ფეხბურთელი, რომელსაც მომენტ შევცვლი. აი ნერეში ჯობია, არა შენ კი კარგი ხარ, მაგრამ რატომ აგრძნობინებ ამას? ან რატომ არ ბენინებ ესეთ იდეალურ ფეხბურთელს, რომელსაც შეუძლია მინდორის ყველა კუთხეში სწორად იმოქმედოს? მარცხენა ფლანგზე დაცვაში არ ამოასუნთქა ტიპი და ხო და თვითონ კონტეა ესეთი სპეციალისტი, იმას როგორც საერთოდ წერენ და ტოტენჰემშიც როგორ აკეთებდა და იქამდე იუვენტუსში მას ეს უნდა ერქვას კონტეს გუნდი და არ უნდა იყოს ვიღაცის გუნდი რა და მესმის აბსოლუტური ამბიცია ძალიან ანუ არის რა სადღაცას არის რომ თუმცა კონტეს გუნდიც არ არის ლაურენტისის გუნდია ხო იმდენად ის არის ამბიციური ტიპია იმდენად მბრძანებელი ტიპია ეს აშკარად ხო რომ ის არის ანუ როგორ თქვა ბიზნესის საბერტოს არ მინდა ხე ჟარგონი ვიხმარე ძელეცი ტიპია რა კი ეგ საკმოსანია ხო რა ის არის რა აი ამას ხელოვნებიდან მოდის ეგეც ხო კინოპროდიუსერია და ისიც კინო და ბიძამისი მართლა ძალიან დიდი კინოპროდიუსერი იყო ძალიან მაღალი ყიდის ბიზნესი იმის სხვა შეხედულება აქვს სამყაროზე აშკარად რა თუმცა ეს იქამდეც იყო იტალიელი კინოპროდიუსერი უფრო დიდიც ჩეკიგორი რომელიც ჩეკი გორები ისე ხო მამა იმდენად დიდი ვერაფერი ვერა პირიქით მამა იმით გააცილეს სტვენით და იმით ფიორენტინა გავარდა ბატისტუტა ლაუდრუპის და ეფენბერგის ფიორენტინა იმდენი მოახერხა გავარდა ხო და მერე შვილმა გადაიბარა იმ წელს დაიღუპა ის და შვილმა რო გადაიბარა შვილმა მაგარი გუნდი გააკეთა უკვე ჩეკი გორების დროს ფიორენტინა იყო ფიორენტინა ხო და მაგარი ისეთი იყო და ერთი ესეთ კითხვას დაუსვევ ჯაბას აი წეგან არგენტინა რო ვახსენეთ და ბრაზილია და ის მე ვიცი მე ბრაზილიის გულში მაგაში ხო კაია თან 86-ში დავიწყე მე ჩემეწოდა საფრანგეთთან და არის თუ არა ფეხბურთი ერის გამოხატულება. აი არგენტინა მაგალითად ეგეთი აგრესიული როა, აი მიზანსტრაფული, აი ეს თუ არის ეს ერის თვისებების გამოხატულება ფეხბურთში. აბსოლუტურად გეთანხმებით მაგაში, რომ ეს არის აი რაღაცა სულის გამომხატველი, ყველაფრის გამომხატველია და ალბათ ამიტომაც არის ზუსტად რომ ვერაფერი ვერ edreba მის მასშტაბურობას, თუნდაც სოფლიო ჩემპიონატის დროს რაც ხდება, თითქოს დედამიწა ჩერდება. ანუ რაც არ უნდა ხდებოდეს, ომი, უბედურება, ეს ყველა ამაზეა კონცენტრირებული, ხო? ეს მარტო ფეხბურთს შეუძლია. აი ოლიმპიადაზე მეტადაც. კი, არ ვერ ანუ ჩემი დიდი პატივისცემა ამხელა მოვლენას, მაგრამ ეს რაღაც სხვა არის რა. აი ეს ორი ქვეყანა ერთმანეთს რო ეტაკება, გონია რომ ომია რა, აი პირდაპირ ომში მიდიხარ რა, რაღაცა ომები და ნუ ძალიან დიდი ის არის რა. მაგიტომ ცოტა არ მომწონს რომ ეს ბოლო პერიოდია ტრენდი გახდა ძალიან უამრავი ფეხბურთელი რაღაცა ისეთი არ გამომივიდეს, მაგრამ ანუ მე უფრო მიყვარდა როცა 90-იანებში ნაკრებს გავდა, ანუ არ იყო ბევრი დამატებული ფეხბურთელი, ნატურალიზებული ფეხბურთელი. ხო, მე მახსოვს ჩვენთანაც იყო ლაპარაკი, სარბიელი წერდა ხოლმე ხშირად რომ ხო არ ჯობია რომ იქნებ ნატურალიზებული ფეხბურთელი ამ ეკარე რაღაც ძველ დროს პრობლემები რო ქონდა. აი მაგალითად როგორც მუდმივად აქვს საქართველოს ნაკრებს კალათბურთში. ხო,
გავაბურჩი მუდმივად ყავს ნატურალიზებული მაგალითად. ნუ მანდ ეგ რაღაც წესიც არის. ხო, თუ საერთოდ განსხვავებული. მან ტრენდად იქცა ხორვატიასაც კი ყავდა. ხო, ახლა საკალათბურთო ქვეყანა. თუმცა ჯაბას ამ შემთხვევაში სრულად ვეთანხმები, რომ თუ ნაკრებია, მოდი იყოს ნაკრები რა. ხო, ნუ მე მან ძნელია იმ ესეთ პრობლემაში შედიხარ, რომ კაცო მოქალაქეა. ზოგი დაიბადა იქ, ხო? ნუ ანუ ვიღაცა დაიბადა. ხო, ამ დროს არის წმინდა იურიდიული საკითხები, რასაც ამავე დროს ვერ აუვლი. ხო, ნუ ანუ ესეა და რატო არ უნდა დაუძახო, მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა დაუძახო, თუმცა მე რაღაც უმახსენდება ხოლმე ის პერიოდი, როცა ყველა ნაკრები რაღაც თავის ქვეყნის პირდაპირ გამომხატველი ტიპი იყო რა. ხო, რაღაცა ეს არის, არავის საწინააღმდეგო არ არის, საკლუბო ფეხბურთი საკლუბოა და ნუ ნაკრებს ეს ქონდა რა რაღაცა ეს იმიტომ იყო დამახასიათებელი გერმანული, იტალიური, ესეთი. ეხლა რაღაცა ხო, გერმანიას უსხვანაირია. საერთოდ რაღაცა ხელი ნაკრები, გლობალიზაცია წავიდა. გლობალიზაციის ეს არის, მსხვერპლი გახდა ეს ყველაფერი, ხო. აღარცის აღარ აქვს, აი თვითონ გერმანიის ნაკრებს ადრე რაც ქონდა ის სისხლი რო აი ბოლო წუთამდე ისა და ისინი აღარ არის, ეგეთი რა. სამ უფრო ტექნიკური გახდა, რბილი გახდა. ახლა საფეხბურთო ხასიათიზე კარგი კითხვა დასვა ილიამ, შენშენილად უპასუხე და ლოგიკურად უნდა ვიკითხოთ ქართულ ხასიათზე. აი ქართული ხასიათი საერთოდ რა არის და ფეხბურთი როგორ გამოიხატება ეს ქართული ხასიათი? აი ეგ მე მგონია რომ ყველაზე მეტად გვაქვს უფრო მეტად დასახვეწი და ეგ კოზირი გამოსაყენებელი რაც ჩვენ ქართველებს გვაქვს. აი არის თამაშები, სადაც ზუსტად ეგ პრობლემაა, რომ ერთის მხრივ ფეთქებადები ვართ და უყურებ თამაშს და ნუ აი თუნდაც მარტო ის რა ღირდა ჩეხეთს აქ რაც უქენით პირველ თამაშ შესარჩევში რა. 4-1. ის 60 წუთი თუ რაღაც სანამ შეცვლიდა ტივებს. რა ფეხბურთიც ითამაშეს, აი ჩეხეთი იქნებოდა, იტალია, გერმანია, მგონია რომ იგივე შედეგს დადებდნენ. ანუ რაღაც არაამქვეყნიური, დინამიური ისეთი. მე რაღაც მომენტში შეიძლება ეს ძალიან ხასიათის ტიპები ვართ, ემოციურები და უცებ შეიძლება რაღაც იმაში გადაიზარდოს. ანუ ეს მოქმედებს, ამიტომ თუ ჩვენ ამის სტაბილური მათ მოვახერხებთ, რომ ეს ჩვენი გიჟი ხასიათი, ცხელი სისხლი და ეს შემართება რაც გაგვაჩნია, ამას იმაში ეს სტაბილურობაში გამოვიყენებთ, მე მგონია რომ ვერ გაგვაჩერებს ვერაფერი. აი სულ მახსენდება რა იცი რომ რაგბში რა ინგლისის ნაკრებმა ჩაატარა ჩვენთან წვრთნა რაღაც იმაზე ერთი რამოდენიმე წლის წინ იყო. იქ ვიყავით ჩასულები, იმათ ბაზაზე ვარჯიშობდნენ, ჩვენსაც რაღაცას ვსწავლობდი და იმათ უნდათ შერკინების რაღაც დეტალების სწავლა. ითვლება რომ ქართული შერკინება არის მსოფლიო ერთ-ერთი საუკეთესო. და ძალიან მახსოვს ეგ, იმიტომ რომ რას დავაკვირდი, იცი რომ ანუ ინგლისის ამ ხელა ბუმბერაზმა ნაკრებმა ჩვენები მიიწვია, იმიტომ რომ ბიჭო რა შვებიან ესენი ამის თანას რომ ამ შერკინებას ვერ დაამუღამეს. და მივხვდი რას რომ არის რაღაცა რაც შენია, გენში გაქვს, არის სწავლება. მარტო მასაზე და წონაზე არ არის. ანუ მარტო იმაზე არ არის, აი მოდი ახლა მარჯვნიდან შევუდე, აი ახლა მიაწეკ. არა, ეს ჩვენია რა, აი რაღაცა სისხლში გვაქვს, რომ პირველი შეკრა ისტორიკოსი არ ვარ, მაგრამ რაღაც დაახლოებით ესე ვიცი, რომ ბრძოლების, ოღონდ ომებზე არ ვლაპარაკობ, შეტაკების პირველი შეტაკება თითქმის ყველა გვაქვს მოგებული. შეიძლება ომი საბოლოო ჯამში წავაგეთ, მაგრამ აი პირველი ეს შეტაკება თითქმის ყველა გვაქვს მოგებული. ეგეთი ტიპები ვართ რა, თუ ჩვენ აი ამ რაღაცად გარდავიქმენით, ვერ გაგაჩერებს ვერაფერი. ამითიც მოვედით აქამდე, რომ ამ რეგიონში რანაირად შეიძლება რომ ჩვენ ენაზე ვლაპარაკობთ და რელიგია გვაქვს და ჩვენ ვართ, ხო? რაღაცა ცივ ლოგიკას რომ მივხვდ, არ უნდა გადავჩენო. არც ერთ რაც აი ძალიან ცივი ლოგიკა. ფიზიკურად შეუძლებელ რესურსში გადავშ, იმიტომ რომ ხედავთ რუქას რომ სპარსეთის და ოსმალეთის 1000 წელზე მეტი გასაყარი ის ვიყავით, ხო? და რანაირად გადარჩი ხა ამოც მე ამას დაემატა ეს ჭრილოვანი მეზობელი, ხო? ანუ სამი იმპერია შენ ამდენი საუკუნე გასწორებდა მიწასთან და ვერ გაგასწორა. ეგეთი ტიპი ხარ. ეს გადადის სპორტშიც, ხელოვნებაშიც, ყველაფერში ეს რაღაცა მუხტია ესეთი გვაქვს რა და ამ ფეხბურთშიც მე მგონია რომ გვაქვს. უბრალოდ უფრო მეტად არის საჭირო ალბათ ამაზე ფსიქოლოგიურად მუშაობა. ფეხბურთის ვიხდი აი ერთს ვიტყვი აი ამ ფსიქოლოგიურ მომზადებაზე და მუშაობაზე. აი თითებზე ჩამოსათვლელია თამაშები, რომელსაც ჩვენ აი პირველი კოდი გავუშვით და მერე მაინც მოვიგეთ ის თამაში. ანუ აქ რაღაცა მგონია რომ გვაკლია, ილო. კი, სწორად აღნიშნა გოგიტამ. აი სხვათა შორის ეგ აი რო ჩამიხედია მე ძველ წიგნებშიც და ძველი ანგარიშები, აი ძველი როცა მაგარი დინამო იყო, მაშინაც
კალცაისის გარდა ყველგან დინამოსაც ეხება ეს მარტო ნაკრებზე არ ვლაპარაკობ. ერთი კალცაისი იშვიათი გამონაკლისი იყო, ალბათ კიდე იყო რაღაცები, მაგრამ ძალიან ბევრი თამაში გვაქვს ესე წაგებული და მოტრიალებული ძალიან ცოტა. კი ბატონო, ნაკრებსაც ეხება და იმ ძველ დინამოსაც ეხება ეს, რომ ეს ჩვენი ხასიათია. მე მგონი რომ მარტო ფეხბურთში კი არა, ეს სტატისტიკა რო ნებისმიერ სფეროში გადავიტანოთ, აღმოვაჩენთ რომ ზუსტად ეს გვიშლის ხელს. აი ხა რაზეც ვლაპარაკობ. რაღაცა წინააღმდეგობა შეხვდა და უკვე აი ყურები ჩამოუყარეთ. რაღაცა გაგიჩნდა, რაღაცა ის კი არა რომ არ შეგვიძლია, პირიქით აშკარად შეგვიძლია რა. ის არის გენიალური, ის არის ზუსტად მაგის მეტაფორა რეკორდში რა. შემაგინოს და ვესვი რა. აი ზუსტად რაღაცა ჭირდება თითქოს мотиваცია რომ თუ მოკიდა მე ხელი რა გადაამტრობს ყველაფერს, მაგრამ აი რაღაცა ეს რო გახდეს სტაბილური და როგორ თქვა, როგორც ქარხანა ესე უნდა იყოს, ამას ალბათ ჭირდება სერიოზული მუშაობა. აი ხლა ილიამ რაც გაიხსენა ეს კალცაესის თამაში არის მშვენიერი მაგალითი ხო? კი, მართლა. და სადაც პირველ წუთზე კი არ გაუშვით გოლი, უკვე საკმაოდ ცოტა დრო რჩებოდა, მეორე ტაიმის შუა წელი იყო, როდესაც გაუშვით ის გოლი და მაინც რომ მოვახერხეთ აი ესე შეგვიძლია ამ დროს აი მართლა თითებზე ჩამოსათვლელია ეგეთი თამაშები, როდესაც ჩვენ გოლი გავუშვით და მე მოვიგეთ და განსაკუთრებით ეს იგრძნობოდა აი 90-იანების ნაკრებში. და ის პირველი ტაიმის ბოლოს გაშვებული გოლი 53 წუთი მეზიზღებოდა. ხო, ეგ აი 53-იანი, აი ტაბლოზე რო აინთებოდა 42 დაიწყება. აი ეხლა გაუძლოთ, ეხლა კარგი რა და რამდენჯერ გაუშვით ესე რა. აი პორტუგალიასთან ჩემი აზრით იყო აი სუპერ იდეალური თამაში ნაკრების, რომელმაც პირველი წუთიდან ბოლო წუთამდე იმ კონცენტრაციით ითამაშა, რაც სჭირდებოდა მართლა საქმეს რა. აი ეს რომ შეგვეძლოს მუდმივად და სტაბილურად, მე მგონია რომ ყველა კუთხით წარმატებულები გავხდებით ბევრად. просто ამას ანუ მარტო მწვრთნელი და ეს არ არის ჩვეულებრივი ხალხის, ეს მართლა ფსიქოლოგების სამუშაოა, სად უნდა იპოვო ის რაღაცა, რითიც ჩვენ ამას შევძლებთ რომ ეს გავაერთიანოთ და წავიღოთ წინ რა. ხო, იგივე ეს აი 90-იანი წლების ნაკრები რო ავიღოთ, ხო? ქვეყანაში რაც ხდებოდა იგივე ხდებოდა მოედანზე. ანუ ყავდა ცალკეული ძალიან ნიჭიერი ბიჭები, მართლა ნიჭიერები ამას მტკიცებას არ ჭირდება, მაგრამ ნაკრები არ იყო ვინცა დარბოდა ვერ გაიგებდი რა, მთელ რიგ შემთხვევებში. და ქვეყანას ეგეთი მოუწესრიგებელი იყო და ეხმანდელი თაობა, აი ეს თაობა, თავისი მწვრთნელი, თავისი ფეხბურთელებით რა დაალაგებულები არიან. არა, აშკარად. მე მგონია რომ ამ ფედერაციასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ძალიან სწორად გააკეთეს ბევრი რამე და არ შეიძლება ამის არ დანახვა რა, ეს თავის არაფერი არ ხდება. ამ აზერილ სიტუაციაში რაღაც სქემას გაყვნენ, გეგმას აშკარაა და შედეგი დაიდო, ხო? ანუ ჩვენ საკლუბო ფეხბურთი არ გვაქვს იმ დონეზე, რომ მაგის გახსენებაზე ხვალ იწყება ეროვნული ჩემპიონატის ახალი სეზონი ფეხბურთში. ძალიან საქართველოს ჩემპიონატს ადევნებთ. რა კარგად გადავედით. რაღაც ის კარგ თემაზე ვლაპარაკობდი წარმატებებზე და უცბად გადავედით ეროვნულ. ხო, არა, აი ფედერაციის როლი უფრო იმაში ამ შემთხვევაში შეინიშნება იმაში, რომ დაალაგა ეს ასაკობრივი ნაკრებების თემა შედარებით და ლოჯისტიკა სხვათა შორის. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს 90 ავტობუსით მიდიოდა ნაკრები სადღაც იმაში სკანდინავიაში. ყველაფერი, აი მარტო მახსოვს იყო ეგეთ შემთხვევაში. ძალიან სწორი და კარგი დროული კამპანია იყო ეს. მე ჩვენ ერთი გუნდი ვართ, როცა აგურდა ეს. აი იმდენი რაღაც ზუსტად გაკეთდა, შეიძლება ესე არ თქვა, აუ ეს რა ქნეს, მაგრამ ნუ ფაქტია რომ თუ სწორად რაღაცას აკეთებ, შედეგი მოდის. შედეგია ის, რომ ყველა ნაკრებებიც თქვი ჩვენი ყველა ასაკობრივი ნაკრები რაღაცა ერთი მეორეზე დაჯდა რა. ხო, ამას ორგანიზაციული საკითხი პრინციპში ეგევალება იმას ფედერაციას, რაც ორგანიზაციული საკითხები მოაგვაროს თუ ახლა გინდა კვარაცხელიას და გინდა ზივზივადის აღზრდა ეს ფედერაციის საქმე არ არის, არ არის მისი საქმე. ფედერაციის საქმეა ფორმა, ტრანსპორტი, ვარჯიში, ბაზა, სასტუმრო, ასე შემდეგ. ძალიან ნერვები ხო მოსაშლელი იყო ხოლმე ეს უფრო მეგონა რომ რაღაც დილეტანტულ საუბარს გავდა ხოლმე აი ესე რომ დაიწყებდნენ წააგებდა ნაკრები ფედერაციის ლანძღვას დაიწყებდნენ, მოიგებდა ნაკრები ფედერაცია ხო და ხო, ნუ სწორია რა, ეხა ის კვარაცხელია რომ ზუსტად დაარტყავს, არც ეგ არ არის ფედერაციის დამსახურება და არც ის რომ სიტყვაზე სულად დაარტყა და არ გავიდა გოლი. საქმე აქვს და ამაში სწორად დაგეგმეს და ამიტომაც დავდეთ სწორი შედეგი. საკლუბო ფეხბურთი, ნუ აშკარად ის რაღაცა სხვანაირად უნდა ვქნათ რა. თან აი ამ სანაკრებო წარმატების ფონზე კიდევ უფრო გამოჩნდა ის რომ საკლუბო ფეხბურთი ძალიან ქვევით არის, მეტის მეტად ქვევით არის. და ეს ძალიან გვიშლის ხელს. კი.
ძალიან, იმიტომ რომ ნაკრებს ზოგადად მე მგონია რომ თამამად როცა შეგვიძლია თქვა რომ ჩვენი ფეხბურთი წინ წავიდა, მაშინ შეიძლება როცა საკლუბო სეგმენტი ამოვა ოდნავ ზევით. გასაგებია რომ შეიძლება ლიგა ვერ მოვიგოთ ხვალ, მაგრამ ის რომ ჩემპიონთა ლიგაზე 20 ამდენი წელია ერთი გუნდი ვერ შევაძვრინეთ და ვერც ერთ ევროთასზე. ვერც ერთ ევროთასზე შუშაკის დროს გვაქვს დარჩენილი ეგ საამაყო 2006 წელი იყო, ხო? 2004 წელი, ხო. გეგუჩაძის დროს და წარმოიდგინე ხა მაშინდელი პირობები თუ ქვეყანაში, თუ სტადიონზე, თუ იმაში, თუ ანუ პიარის თვალსაზრისით და დღევანდელი. მაშინ მოახერხეთ რომ თუნდაც იმ UEFA-ს თასის რაღაცამდე გავძვერით და ჯგუფში შევედით. სექტემბერში ფეხბურთი არ გვაქვს. აი ახერხდება ის რომ გუნდის შენარჩუნება ახერხდება და აი მაგალითად ეხლა 16 წლის ბიჭებით მართლა ძნელია იქ გახვიდე რა 16 რაც არ უნდა ნიჭიერი იყოს. თქმა უნდა. ძალიან ძნელია რა ბოლო აი იმ დღეს ამიხსნეთ მაგალითად დაუყვირებო რა 30 წლის რო ვარ და დავაშინებ და იმით მოვუგებო რა ბოლო რა 16 წლის ბიჭი რო გამოდისო რა ძალიან ძნელი. ბავშვად უკვე ბარხოთ და იმიტომაც ქვია 20 წლამდელთა ჩემპიონატი. ყველა არის ამასაკის და სხვა გამოცდილება. და მანკაზე კიდე ვიტყვი რომ ის რომ თქვა ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ღარიბი ქვეყანა ვართ. არა, ეგ არ არის გამართლება. არა, ეგ არ არის გამართლება და მაგის ძალიან კარგი მაგალითები არსებობს. ევროთასებზე მაგალითად უკვე გადიან ესტონეთის გუნდები. პატარები არიან და არანაირი საფეხბურთო ტრადიცია არ აქვთ. გადიან ისლანდი, გიბრალტარი გადის ხალხო უყურეთ. გიბრალტარი არის გეოგრაფია თუ ვიცით ერთი კლდე არის. მთელი ქვეყანა არის ერთი კლდე. იმის ეგით არაფერი არ არის. აი მე ერთ სალ კლდეზე მცხოვრები ის რა ქვია, ხალხი ახერხებს იმას, რომ ყავდეს გუნდი, რომელიც ევროთასებზე გადის კონფერენც ლიგაზე. მან კიდე შეიძლება. და ბოსნიები და კოსოვოები და ისინი გადიან რა. არა, ბოსნია და ის უკვე ყველაზე მეტად ჩემთვის იყო მაგ ჩამოთვლილები და რა თქმა უნდა ეგენი არასაფეხბურთო ქვეყანა, მაგრამ ნუ პირობითად ესტონეთი დალაგებული ქვეყანაა ბევრი კუთხით. მოლდოვა არ არის დალაგებული. მოლდოვა არის მართლა გულწრფელად ვამბობ. მე ნამყოფი ვარ მოლდოვაში. არ მინდა შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ იმ ქვეყანას. ხო, არ არის დალაგებული. ჩვენ რო ვიყავით 1-20 წლის წინ იქ არიან ეგენი. ხო და ჩვენაირი პრობლემები აქვს, მაგათაც ჩვენაირი პრობლემები აქვს, თუნდაც იქ რაღაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ზუსტად იგივე პრობლემებია. ზუსტად ანალოგია და ძალიან არა თან არც ევროკავშირის ქვეყანაა, არაფერი ძალიან ბევრად მეტი პრობლემა აქვს ვიდრე ჩვენ. თუ საფეხბურთო თვალსაზრისით თუ ისე თუ იმან მოახერხა რომ მისი კლუბი ჩემპიონთა ლიგის იმაში მოხვდა. დირექტორი ქართველი იყავთ, ხო იცი? ვაჟა თარხმიშვილი. მე ვიყავი მანდ. ვაჟას მაინც ვკითხოთ ხალხო. ეხლა ვკითხოთ ჩვენ. 5 წლის წინ საბურთალო რომ მოუგო 3-0 ვიყავი მაგ თამაში ჯერ ბაზა აქვს ისეთი, რა ვიცი, ძალიან მაგარი რა, სტადიონები აქეთ იქით და ოღონდ ისინი კიდე იმაზე წუწუნებენ რომ ნაკრები არ გვიმარკო. მესმის აბსოლუტურად არც უარ გადა და მან სხვა პრობლემა აქვს ჩვენ ნიჭი გვაქვს მაგათთან შედარებით ბევრად მაღალი საფეხბურთო ხო? ეხლა ფაქტია ისეთი თაობა წამოვიდა. ეს თაობა სადმე კი არ იყო, მანამდეც იყო. უბრალოდ არა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, არა შესაბამისი გარემო ქვეყანაში, ხო? ქუჩა გვართმევდა უამრავ ფეხბურთელს, ხო? რამდენი ნიჭიერი, აი მარტო მე ჩემ ბავშვობაში, ჩემ გარშემო ბიჭები თამაშობდნენ, სამწუხაროდ არც ერთმა არ აირჩია ეს, ხო? ზოგი იმას გადაყვა, ზოგი იმას, მაგრამ ანუ ყველანი ძალიან ნიჭიერი ტიპი იყო. ეს ახლა მარტო მე ხო არა, ყველამ ვიცით ამ ქალაქში ფეხბურთს ყველა ვთამაშობთ თითქმის და ვიცით რა ტიპები ყავს დაკარგული ქუჩით პროსტა. უბრალოდ აი ქუჩაში დაიკარგნენ, იმიტომ რომ ცუდი დრო იყო. ეხლა საბედნიეროდ ამ ინტერნეტმა მოიტანა ის რომ დამოკიდებულება შეეცვალა თვითონ ფეხბურთელებს. იმდენად წამის მიასეჭი შეიძლება ყველაზე პოპულარული გახდე, თუ ფინანსურად, თუ ისე რომ ამან იმოქმედა ყველაზე ამ რაღაც მუხტი მიცა, ამან გააჩინა მეტი პროფესიონალიზმი. მე დღეს გუშინ არ შეეძლო ენახა რომელიმე ფეხბურთელს აი სხვა როგორ ცხოვრობს და როგორ იქცევა ფეხბურთის მიღმა. დღეს ყველას უყურებ, ხო? და ხედავ რა წარმატებულები არიან, როგორ ვარჯიშობენ, როგორ აკლავენ თავს და ეს ხა გადამდებია შეძლებელია. წარმატებული რო ხდები, მე როგორ იქცევი, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ეგ არის ნომერი პირველი.
ჩვენ გვახსოვს ჩვენთან ფეხბურთელები რაც პირველი ხელფასით პირველი BMW იყიდეს და იქ დაამთავრეს კარიერა კი იქ დაამთავრდა მაგრამ ეხა ეს აღარ არის ძალიან მაგარი რაღაცაა რომ არა დღევანდელი თეობა რა შედარებაა გაცილებით უფრო პროფესიონალი მაგას ძალიან ხშირად ეხა ისევ კლუბებზე ვერ დამცალდა წეღად აი ბათუმის დინამოს ჰქონდა ძალიან კაი პროექტი რამდენიმე წლის წინ ძალიან მაგარი მაგრამ ნახეთ ვერ გააგრძელა და აი ეს არის რომ უნდა გაყვე რაღაც გეგმა უნდა გქონდეს ის კი არა რომ მე ჯგუფში ვერ შევედი და მორჩამს დავშალო გუნდი და ხელფას ვერ გადაუხდი და რას ქვია ხელფას ვერ გადაუხდი მაშინ უნდა გქონდეს გაწერილი გეგმა ხო მოყავს ფეხბურთელი თან რა კარგად გქონდათ გაკეთებული რამდენიმე უცხოელი სულ რაღაც 2-3 უცხოელი დანარჩენი ქართველები ახალგაზრდები 16 წლის ბიჭებს არ ათამაშებდნენ და 17 წლის ბიჭებს 20 წლის საბით და ესეთი უკვე დრო რომ მოუვიდათ ეს ყველაფერი და მაგრამ ერთი თამაში წააგეს და მორჩა და დამთავრდა ანუ რითიც დავიწყე ჩვენ ეს საუბარი რომ გაუშვით გოლი და ჩამოვყარეთ ყურები და ვაიმე რა ვქნათ აი ეგ დაემართა ბათუმს ერთი თამაში წააგო და დაამთავრა აი ყველაფერი ხო რა აი ლექსო თოფურია იყო აქ მოსული ლოკომოტივის პრეზიდენტი პირდაპირ თქვა ნუ არ არისო ის აი ვერ ვაკეთებო გუნდსო რა ანუ ამას უნდა სხვა ფინანსები სხვა გარემო უნდა ყოველწლიურად ეთყობა არ ხერხდება რავი რა არ ვიცი რაღაცა რომ ფაქტია რომ გამოუვალ ჩიხში ვართ ანუ კი მიდის ჩემპიონატი მე უყურებ ხოლმე რა სამწუხაროდ ვეღარ დავდივარ ფიზიკურად სტადიონზე მაგრამ ნუ როცა არის საშუალება ტელევიზორში თუ მე მომენტებს იმას უყურებ არ არის ესე მშვენიერი თამაშები მიდის ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც ხდება მაგრამ მეორეს მხრივ არის იმიჯური შელახვა ხშირ შემთხვევაში აი რაღაც რო ხდება რაღაც ამბავი იქ რაღაცა ისე ვერ იყო იქ ისე ვერ იყო მე სტადიონებს აქვს კოლოსალური მნიშვნელობა ხო ეხლა რო მიდიხარ თამაშზე და რას ხედავ თან დღევანდელ დროში ეხლა სტადიონი გახდა მულტიფუნქციური ხო აღარ არის უბრალოდ რომ მივედი და დავჯექი და უყურე ხო და ხა შენ რო უყურებ გვერდზე რაღაცა ეს რა ქვია ბოჭოლა ჩაივლის რაღაცა ტალახია ანუ იქ უცებ რაღაც რეკლამა ეს ერთმანეთში არ მოდის თანხwebdriverში უყურებ ეს ხო თვალი ჭამს და სვავს ხო ამიტომ მე ეს ბევრი რამე მოქმედებს მე აღარ უნდა თუნდაც იქ ბალახის ფერი რომელიც რატომღაც მწვანე არ არის ხოლმე. მწვანე არ არის ხო, ნუ რა გახდა ჩვენ ქვეყანაში რომ ეს იყოს იდეალური ყოველთვის. ანუ რაღაცა ესეთი და ხალხი ივლის რაც თავარია. ნახე ხალხს უნდა სანახაობა. როგორც კი ბათუმის დინამოში თამაშობდა რამოდენიმე ფეხბურთელი მათ შორის, ყო არა გახსოვთ რა ხდებოდა სტადიონზე. მე მახსოვს დინამოს თბილისთან რო ეთამაშა სავსე სტადიონი ეროვნულ ჩემპიონატზე პირჯობს ვიცერდი მეთქი ყوارბო მეჩვენება არ ეგეთ ფენომენი არ ყოფილა ბოლოს მახსოვს აი თასის ფინალზე აი ნახ მეოთხედამდე ივსებოდა ხოლმე რომ აი თასის ფინალია რომ გვეყურებინა თუ რაღაც აი ესე იგი შეიძლება კი კი შეიძლება და სანახაობა აინტერესებს ეს ფაქტია რომ აინტერესებს ვიღაცა უნდა მიგიყვანოს რაღაცა აი ისეთი 4 კაც რომ მოატყუებს და გოლს გაიტანს ამა უნდა მიგიყვანოს რაღაცა უნდა მიგიყვანოს არ ვიცი მარტო სტადიონის ინფრასტრუქტურამ იქ რაღაც არ ვიცი შოუ ფეხბურთელმა ყველაფერმა ერთიანობაში უნდა ქნას ის რომ ჩვენ მოგვინდეს სიარული მე ყველა რეგიონს ყავს თავის გუნდი თითქმის ხო ის რეგიონი თავის გუნდს გულშემატკივრობს ეს რაღაცა ანუ უფრო უკეთესში შეგვიძლია გადავზარდოთ მეტი კულტურა იყოს არ იყოს ეს სტადიონი ადგილი სადაც მარტო გინება და უშვერი სიტყვების ღრიალია და არა ადგილი სადაც სტადიონი რას ქვია ვინ თქვა რომ ესე უნდა მოიქცია აუცილებლად ანუ ჩვეულებრივი კულტურული ადგილია სადაც ბევრი საზოგადოების ბევრი ხალხი უბრალოდ გოლს ყვირი ხარ ხმამაღლა ხო არ არის აუცილებელი რომ იმიტომ მეხვიდე რომ სტუდიარი ესა ხო ხტები ანუ ეს რაღაცა ისენი ანუ როგორც ჩვენ უნდა ქუჩაში ხო მით გადასასვლელი როგორც მანქანა უნდა დაიცვას წესი ისე მოქალაქემ უნდა დავიცვა წესი რომ გადავიდე გადასასვლელზე და არ გადავბოდიალდე იქ ხო ეს თანხwebdriverში უნდა იყოს ყველა ერთმანეთს უნდა მოეხმაროს ფეხბურთელი კლუბი მენეჯმენტი ყველაფერი რომ მე მომინდეს რომ უყურო და ეს მომინდება შენ ხო იცლები ამის მთელი მუღამი რა არის იქ რომ მიდიხარ იცლები ბიჭო მიდი და მოდიხარ ბედნიერი დამშვიდებული სახში აი ზუსტად ყველაფერს მნიშვნელობა აქვს იმ ბოჩოლა რო ჩაივლის მაგით დაწყებული ბალახის ხარისხით და რასაკვირველია თვითონ ფეხბურთის ხარისხითაც. ოღონდ ეს ყველაფერი მართლა ერთმანეთზეა გადაჯაჭვული. ახლა წარმოიდგინე, რა ვიცი,
შელა როგორ გენიალურადაც არ უნდა ყვებოდეს სცენიდან რაღაც ჰამლეტის მონოლოგს უკან თუ ბოჭოლამ ჩაგიარა დამთავრებულია იქ განწყობა უნდა დამთავრდა იქ ის უნდა იყოს პლუს როგორც მსახიობი დარწმუნებული ვარ აი ეს გექნება რა თქმა უნდა გააზრებული გიჟები ფეხბურთის გიჟები მეგონა რა როგორც აი თქვენთან ახლა ფილმი და თეატრის გიჟები აი ესეთი ხალხი აკლია ფეხბურთი მე გეტყვი აი მაგას ვიტყვი თავისი გიჟი აი საქართველოს ხელფასი კი არა აი ზემოდან რა მე 10-ი აი ჩემგან უნდა გავაკეთო რაღაცეები რა და ეს იცი სად ვიგძენი რომ არ არის ასეთი ხალხის დეფიციტია დღეს რა ფეხბურთში რაღაცა ის დაგვიწერია ის საფეხბურთო ისა გადამიგზავნია რა სიტყვაზე კლუბის ხელმძღვანელი ნახე რა კაი რაღაცა ეს ხო თქვენ არ იცოდით რა არ აინტერესებს მაგის კლუბზე რაღაცას აკეთებ რაღაცა ისა და არ აინტერესებს ამასობაში არანაირ იმით რა ფულის გარეშე. კი, თუმცა ანდროს მეორე მხრივ ხალხს აქვს მოთხოვნილება სანახაობაზე და ამის საუკეთესო დასტურია თეატრებში რა ხდება. ბილეთს ვერ იშოვი. ვერც ერთ თეატრში დღეს საქართველოში მე დაინტერესებული ვარ ამით და სულ რაღაც ნახულობ ხოლმე ბილეთების საიტებს ნახულობ ხოლმე რომ სად რა სპექტაკლი. ყველგან თუ არ ჩაუსაფრდი შანსი არ გაქვს რომ ბილეთი სადმე იყიდო და ბილეთი არ ღირს იაფი. ჩვენი რაღაცა რესურსებიდან გამომდინარე ყველა თეატრში საკმაოდ ისეთი ფასიანი ბილეთებია და ყველა სპექტაკლზე ყველა თეატრში ბილეთები გაყიდულია. ამით რისი თქმა მინდა რომ ადამიანებს აქვთ მოთხოვნილება, სურვილი, რომ რაღაც წავიდნენ, დაიხურონ ქუდი, ჩაიცვან პალტო და რაღაც სანახაობაზე წავიდნენ. და ეს სანახაობა თეატრზე მეტად არის ხოლმე ზოგადად სოფლიოში ასეა სპორტი და ფეხბურთი. იმას თავის ფუნქცია აქვს, ამას თავის ფუნქცია აქვს. ეს აუცილებელია, იმიტომ აი რამდენჯერ მიფიქრებ ჩვენ აი დამუხტულების, სულ ნეგატიურად, სულ აგრესიულად რო ვართ. არ გვაქვს ადგილები, სადაც ვიმუხტებით ამისგან. იმ ნებისმიერ დაალაგებულ ქვეყანაში ხო ერთი დღე წავა ფეხბურთზე, ერთი დღე წავა კალათბურთზე, ერთი დღე წავა ფრენბურთზე. ანუ ეს ყველა სპორტის სახეობა განვითარებულია და ყურებადია ჩვენთან ყველაფერი იყო. ყველა სახეობა განვითარებულია. ამავე დროს ბოდიშ ვიხდი ეს არ არის მარტო ისა რა ქვია მოედანზე რაც ხდება, მთელი რიტუალებია. რიტუალია რა თქმა უნდა. ბევრგან ვარ ნამყოფი, გინდა ფეხბურთზე, გინდა კალათბურთზე, გინდა რაღაც სახეობებზე. მთელი რიტუალებია იქ რაღაცა თამაშის წინ სადღაც შესულით, რაღაცის იმით სადილით, მერე საკლუბო მაღაზიაში რაღაცა კეპის თუ რაღაცის ყიდვით, იქიდან რომ გამოდიხარ კიდე რაღაც თავისი უთვა და თვითონ თამაშის დროსაც კიდე მილიონი რაღაცეებს შოუებია, შოუ და მქონია შემთხვევები მაგალითად, რა ვიცი რეგულარული კალათბურთის ჩემპიონატზე დასწრებული ვარ ყოლად უსახურ თამაშს. რასაც ნიუ-იორკი შეხვდა ნიუ-ორლეანს, ორივე წყალწაღებული გუნდია, მაგრამ ისეთი შოუ იყო დადგმული. იქ DJ-ი ისეთი შოუები დადგა და იქ ისეთი რაღაცეები ხდებოდა, რომ მოედანზე საერთოდ რო არ ეთამაშათ კალათბურთი. უკვე ეს შოუ იმდენად შთამბეჭდავი იყო, რომ ბედნიერი გამოდიხარ. მაყოფილი ხარ უკვე ამ ყველაფრით, რა თქმა უნდა. ანუ ეს გვჭირდება, აი ხო და ეს კარგი ასეთ სტუმარი რო ყოფ სახელი საქმის გიჟები თიმიტო ახსენე რა. კი, ესოს, ანუ ყველაფერი ერთი მეორეშია. აი ყველაფერი აბსოლუტურად. ალბათ რაღაც მგონია, რომ თუ სწორად წავა ბევრი ლეგიონერი ჩვენი რომელიც რაღაც სიტყვაზე რაღაც ასაკში არის შეიძლება ჩამოვიდეს და აქ უნდოდეს თამაში. ახლა კანკავა ხო? ეგ ძალიან მაგარი რაღაცაა. ეგ ძალიან მაგარი რამეა. მე რა ვიცი თუ მართლა მაინდა-მაინც ეს ბარსელონა არ ყიდულობს და მილანი 16 წლის ბავშვს ნუ გაყიდი რა იმაში რა ქვია აზერბაიჯანი ან რუსეთი საერთო წარმომავლობის კუთხე. რა თუნდაც არ ვიცი ბელგიაშიც ნუ გაუშვებ რა. ჩვენთან ჩამოვაყალიბოთ პირობითად ეს ადამიანი და მე ხომ უფრო ძვირად გაუშვებ ჭირდება იმასაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ეგ არის ანუ სხვანაირად არ გამოვა ეს ანუ ეს იმხელა რამე ჩვენ ხო საბადო ვართ აი სულ მგონია ხოლმე რომ ნამდვილად ვართ საბადო ყატარმა და არაბეთმა რომ ჩახსნას ნავთობი და დაიწყოს სოფლის მეურნეობის წვალება ხო და ნავთს არ ყიდიო იძახოს ხო საბადო ხარ ხო და რაღაცა ეგეთ პათოლოგიას ვაკეთებთ ანუ ქვეყანა ვართ საბადო ოფიციალური საბადო ვართ სპორტის და კულტურის საბადო ვართ მოდი დღეს მარტო ფეხბურთი ვთქვათ რა ხან ყველაზე ფინანსურად მომგებიანი თემაა ხო ამ ხელა ფული არ იხარჯება გარდა ხა ამერიკულ ფეხბურთზე და იმაზე არ მაქვს ლაპარაკი კალათბურთზე ჩვენ კონტინენტზე ყველაზე დიდი ფული იხარჯება ფეხბურთში რა თქმა უნდა და ეს არის ყველაზე დიდი ინდუსტრია დღეს შენ გაქვს არა ამ ქვეყნიური საბადო აშკარად აგერ შეხედე ხო ის დრო როცა იყო როცა
ყველანაირი მის გარეშე იზრდებოდნენ, რა თაობა წამოვიდა. მერე წვეტა იმიტომ გქონდა, რომ ნიადაგი იყო ცუდი. და ამიტომ იყო რაღაც დეფორმირებულად ფსიქოლოგიურად დატრამული ტიპები, რომ თუნდაც ერთ პირველივე ხელფასზე BMW და დაამთავრა კარიერა. ვიყიდე და წავედი დავამთავრე. ეს ხო მათი ბრალი არ არის. ეს მსხვერპლია იმ მოცემულობის რაშიც ცხოვრობდით. გასაგებია რომ ეხა მანამდე რომ 2 ლარი არ გაგდა უცებ შეიძლება 20,000 ჩაგიდონ, გამოშტერდე რა, ვერ დაალაგო, მაგრამ დღეს სხვა დროა. ამიტომ თუნდაც ის რამდენჯერ მაქვს ეს ნათქვამი, რომ როგორ შეიძლება სამეგრელოში არ იყოს ერთ-ერთი საუკეთესო საფეხბურთო საბავშვო სკოლა. როგორ შეიძლება როცა ნაკრების ბოლო პერიოდის ასე ვთქვათ პროცენტულად რომ ვნახოთ, ახლა იმას რომელიც ისეთი არ გამომივიდეს ცუდად კი არ მომბობ ამას უცხელად ვამბობ ამას კი არ ნიშნავს რომ აფხაზეთში ერთი კი არა 3 და 4 უნდა ხო აფხაზეთი და სამეგრელო სულ იყო ესეთი საბადოები ქუთაისის ფაქტია ხო და ნუ ეს გვჭირდება მთიულეთის ნაწილებში აიგე ხალხი ჯანი აქვს ისეთი იმის ამ თაობებს ხო ყველგან უნდა გქონდეს ეს რაღაცა უნდა სტრატეგია უნდა იყოს რომ ბიჭო გვაქვს ამის რესურსი მოიპოვება ამ ქვეყანაში ეს ძალიან დიდი დოზი და სწორი და სჭირდება რომ ჩვენ წვეტა არ გქონდეს ეს სხვადასხვის რასაც ამბობ აი თბილისში მოდიან დინამოს აკადემიას აქვს ეგეთი პროექტი ყველა რეგიონში რა სკოლებს პატრონობენ ასე ვთქვა და რაღაცა დინამო ახდენს მწვრთნელების გადამზადებას დინამო უგზავნის ფორუმებს და სელექციონერები აუცი გოჩაჩიკოვანი მაგალითად დადის და მე ამ რეგიონებში ამას ამოწმებს აი ამ სკოლებს რომლებთანაც პარტნიორობს დინამოს აკადემია და ну, принципში ეს დინამოს აკადემია მართლა არის ნათელი წერტილი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ფაქტია. აი ეს ფეხბურთელები აი ვისაც ხედავთ დინამოს აღდილები. არა, ზურიკო, მამარდა, ჩაკვე და ასე შემდეგ. თუმცა ეს რა თქმა უნდა ის არის ერთი ნაწილია. ეს და მთლიან სურათში აი ეს არასაკმარისი არასაკმარისია. მე მაგალითად ძალიან ბედნიერი ვარ რაც ეხა თქვით რომ ეს დინამო ამას აკეთებს, მაგრამ ბევრად უფრო კამაყოფილი ვიქნებოდი მე პირადად. თუ ის ადგილობრივია, იქვე აღიზრდებოდა და მისივე საფეხბურთო იმას მოემსახურებოდა და მოიღებდა თავის კონკურენცია შექმნიდა. ის კი არა რომ იქიდან კაი დინამომ წამოიყვანა. ვიღაცას წამოიყვანს, მაგრამ ყველგან თუ ეს არის, ხუთი ბაზა მაინც როგორ არ უნდა გქონდეს მთელ ქვეყანაში ისეთი ძლიერი რომ ეს კონვეირი არ გაჩერდეს ამ ახალი თაობის თან რა პრობლემა არის ბაზების გახსენებაზე ხელოვნურებს აშენებენ ხო ეხლა სულ ხელოვნური საფარი ხელოვნურებია და აი ეს დინამოზე ზუსტად ეს კვარა ზურიკო ეს მამარდაშვილი აზაროვი და ასე შემდეგ ეგ თაობა წამოვიდა აი როცა პირველი აკადემიის ნაკადი წამოვიდა როცა გაიხსნა და ეხლა 26 კაციდან 16 იყო გონი დინამოს აკადემიიდან ნაკრებში ევროპის მასშტაბით დინამოს აკადემია არის ლიდერი მაგმაჩვენებლით რომ აკადემიამ რამდენი ფეხბურთელი მიაწოდა ეროვნულ ნაკრებს. ოღონდ აი ღმერთო ძალიან ეს კასაგებია კი გავიგე მაგრამ დინამოც კარგი გუნდი იყოს რა ეგ მინდა რა. შესაბამებოდეს ხო არის ეს ყველაფერი აი იყენებენ იმ აკადემიას კლუბები რა მაგრად იყენებენ ხა დინამო არ არის ჩვეულებრივი კლუბი. საქართველოსთვის ვერასოდეს იქნება დინამო ჩვეულებრივი კლუბი. შეიძლება ახალი თაობისთვის ეს არ არის ისეთი ჟღერადი, მაგრამ აი წეგან ხო ლაპარაკობდით ეროვნულ გამოხატულებაზე, ხო, იდენტობას. დინამო თელი საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ფაქტიურად ნაკრები. ანუ ის რომ ჩვენ ვერ გამოვიხატებოდით როგორც ქართველები, გვიწევდა რომ არ ჩვენ სხვები ვართ, ჩვენ არა ვართ რუსები თუ რა. ჩვენ იდენტობა იყო დინამო. ო, აი ეგ იყო. ანუ იმიტომ გვიყვარდა, იმიტომ იყო ეს, რომ იმიტომ იყო, რომ 91-ში თასი რო აიგო, ის კი არ გაგვიხარდა მარტო, რომ თასი აიგო. ის იმან საქართველოს ჩვენა ვართ, ქართველი, აი სხვა რამე მოხდა რა. ხო და ესეთი კლუბი რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ აი დაახლოებით ეგეთი კლუბები ევროპაში თითქმის ყველა წამყვან ქვეყანაშია. მაგალითად ეხა იტალიაში ბრეშია და ატალანტა მაგარიმეებს ზრდიან, მაგრამ ეხა ხო არ არიან საუკეთესო კლუბები. ესპანეთში კასტილია ის არის, რა ქვია, ეგეთი ეს დინამოა. სხვა რამეა ეხლა ეს იგივე როლი როგორ შეიძლება კონდეს საქართველოში დინამოს, როგორც კასტილიას აქვს მადრიდში. თუმცა ისიც ფაქტია, რომ რაღაც საქართველოსდან გამომდინარე, ჩვენი რაღაც რესურსებიდან და პირობებიდან გამომდინარე, საქართველოს ყოველთვის იქნება ფეხბურთელების გამცემი აიაქსი რა, რამე სხვა საკეთებს, მაგრამ მისი წარუმატებლობა
მხოლოდ მაშინ ისაზღვრება, როცა გაყიდა 10 კაცი გუნდიდან, მოიგო ჩემპიონთა ლიგა კლუბებთან ერთად და გაყიდა მე ისე და ქონდა დაღმასვლა ცოტა ხალხი, ხო? ეხლაც ხო რაღაც სერიოზულს მიაღწია ეს დე იონგი და დელიხტი ეს ტიპები რო ყავდა, ხო? გაყიდა ესენი, ცოტა დრო დაჭირდა, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ის კნინდება. ეს გასაგებია. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ექსპორტიორი ქვეყანა. ეს ლოგიკურია აბსოლუტურად, მაგრამ ნუ ის რომ სიტყვაზე დინამოს ამდენი წლის მანძილზე ერთადერთხელ ქონდა დაკაკუნებული ბილბაოს ატლეტიკთან და ეგეც იყო როდის ეხ წარმოიდგინეთ რომელი წელია. მურთას ხურცილავას დროს. შუქები არ იყო ქალაქში, ხო? ხო და მაშინ იყო რომ დავაკაკუნეთ. ხო, წინა საუკუნეში. მურთას ხურცილავა რო იყო მწვრთნელი, ჯერ კიდევ ახალგაზრდა იყო ბატონი მურთაზე. აქედან და ეხა ძალიან ბევრი დასაქმებული ტიპი მაშინ დინამოში დარბოდა და თამაშობდა, ხო? და აი მაშინ ერთადერთი შანსი იყო რომ მართლა დავაკაკუნეთ რა და იმის მე ანუ ახლოსაც არ ყოფილა. ხო და ნუ მე იმას ქონდა შანსი მე ქუთაისის ტორპედოს თუ იმას ზესტაფონის იმას ქონდა რა. ზესტაფონ რა კარგი გორს ქონდა ორჯერ და ერთხელ ზესტაფონსაც ქონდა. ზესტაფონს იმასთან ერთხელ ზესტაფონს ქონდა ორჯერ გორის დილას ქონდა. თუ ორჯერ ქონდა ზესტაფონ. არა, ორჯერ ქონდა გორის დილას. ხო და აუცილებელი. ხო, არა, მაინც ახლა უყურებ ლაპარაკობთ აი ხელიდან გაშვებულ შანსებზე რა და ნუ ხო და ამაზე უნდა დაიწყოს სერიოზული მუშაობა. არ არის მე მგონი აუცილებელი რომ ჩამოიყვანო ზიდანი და ეს შენი რესურსითაც შეგიძლია მგონია თუ სწორად რა ვიცი. ჩვენი რესურსით კი არა, ბევრჯერ მილაპარაკე ხა მე რამდენად ვიმეორებ, აი ფლორა, ესტონეთის ფლორა 3 წლის წინ გავიდა კონფერენციის ლიგაზე 23 ესტონელით. არავინ არ ხო, გამარჯობა და ხა ნუ რომელი ვიცით ხა იმ ესტონელებიდან დღეს. აი რომელი არც ერთი არის ხო? ანუ არც ფენომენალური ფეგო ისე რა ტრადიცია აქვს, ხო არანაირი ნულოვანი ტრადიცია. სულ სწორი დაგეგმილი გასაზრული ყველაფერი და მიდის დაკოქილი მოდელი მუშაობს. შეიძლება ვერ აიგო ლიგა, მაგრამ იმას მიაღწია სტაბილურად, რა თქმა უნდა. ჩვენ რაღაც დროს, აი 90-იანებში ჩვენ ეგ ხელიდან გავუშვით და იქიდან მოყვება ეს ყველაფერი, აი რო ადარებენ ხშირად ხორვატია და ესა. იქ ხორვატია სხვა დონეზე მიხედეს, სახელმწიფო დონეზე მიხედეს ფეხბურთს და პრეზიდენტი იყო ფეხბურთის გიჟიფანი და ტუჯმანი და სხვა დონეზე სკოლაში ისწავლებოდა ფეხბურთი და ფრენბურთი და კალათბურთი. ეხლა ჩვენთან მაგ დროს რა ხდებოდა ხო ვიცით არა? არა და იქაც ის მათ ჩვენზე უარესი ნაუმარი ხონდათ. ნაუმარები უარესად ხო, უარესად. კაცო ეხლა დღესაც არის უკოვარში ისინი. ნაუმარი ისა და დევნილებიც ყავდათ ზუსტად ჩვენაირად 300,000 დევნილი ყავდათ ხორვატებს ზუსტად ჩვენაირად. ანუ ყველაფერში ერთნაირად ვიყავით. კი. აი ახალგაზრდები ხო მოუგეთ და ნახოთ. ახალგაზრდებით ხო ეს ძალიან მაგარია ახლა ველოდებით, მოუთმენლად ველოდებით ივნის, როდესაც საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები გავა მეორედ უკვე ევროპაზე. ო, თავისით უკვე. თავისით უკვე. ოღონდ იქამდე გვაქვს მარტი. და სომხეთი. აბა რა ვთქვა ეს? ამოლოდინებია. მოლოდინების ცემა პირველ რიგში სასომხეთის ნაკრებს და მის ფეხბურთელებს გულწრფელად და არანაირი ის არ მაქვს პირიქით მე მგონი რომ ძალიან ნორმალური ნაკრებია, მართალია არ ყავთ ხო მხითარიანი აღარ ყავთ და მხითარიანი ობიექტურად ძალიან ერთ-ერთი საუკეთესო ნახევარმცველია პოსტსაბსოლუტთა სივრცეში მართლა. კი რა თქმა უნდა. რა ვიცი, თან ეგ ისეთი პოზიციაა, რომელსაც კიდე სხვა რაღაცეები ჭირდება და ძალიან კარგია ეს. მაგრამ ნუ რა ვიცი მე მგონია რომ ამ ორ თამაში საერთოდ იქნება იმერე რავშვებით მსოფლიოს შესარჩევისთვის ეს სერიოზული რაღაცები გამოჩნდება. ისე კარგია ასეთი თამაშები, ეს რაღაცა რეგიონული დერბები, იმიტომ რომ ძველ დროშიც დინამო არარატი ცალკე მოვლენა იყო. აბარა დღემდე ახსოვთ ის კუთხურიდან გატანილი გოლი რაზდანზე. ცხონებული ილო დათუნაშვილის კიდე წარმოუდგენელი 5 გოლი, ხო. თუ თავისთავად ასეთი რაღაცეები კეთილ მეზობლურია ესეთი თამაშები არის ძალიან კარგი. მე ნაყოფირო 7-0 რომ მოუგეთ იმ თამაშზე კი. ხო, ეგ იყო ისტორიული მაშინ ხის კამები იყო საქართველოს ნაკრების ყველაზე დიდი ბევრი წლის განმავლობაში რჩებოდა ყველაზე დიდი. ან მეორე ტაიმში 5 გოლი სადაც გავიდა იქ ვიჯექი და თან როგორ მიხარდა. ხო, სანამ ეხლა სულ ახლახანს იმ ტაილანდს კი არა და ტაილანდს მოუგეთ ხო 8-0 იქამდე ეგ იყო ყველაზე დიდი რეკორდი. აი ძალიან საინტერესო სანამ თვითონ სომხების იმაზე გადავართ ეხლა გუშინ მქონდა რა სტატია მაგ თემაზე თვითონ სომხებმა ისაუბრეს ასე ვთქვათ შეგუნატრიან ჩვენ რომ საქართველოს ნახე რა კარგი ისენი ყავს როგორ ააწყდა სომხეთში ბევრმა ფეხბურთელმა სომხური ენაც არ იცისო მაგათ ხო ეთნიკურად არგენტინელები ეთნიკური სომხები ყავს ჩამოყალიბებული არგენტინიდან გერმანიიდან და ჩივიან იმაზე რომ საუკეთესოები არ მოდიან იტალიელებს
იტალიელებსაც ბევრი არგენტინელი საუკეთესოები არ ჩამოდიანო რა და იქაც საუკეთესო სომხები არ ჩამოდიანო ნაკრებშიო და მოკლედ გამოიტირესავით რა თავიანთი ნაკლები აი ეს ამას გაუსვეს ხაზი მანდაც ბევრი პრობლემაა როგორც ხედავ შორი და მე ნამყოფის ვარ იქ ერევანში და იქაც ძალიან ბევრი გავართ არეულობით რაღაცა ჩვენ მართლა გავასწარით ინფრასტრუქტურულადაც და ბევრი კუთხით გავასწარით და ну ეხლა ობიექტურად არ ვაწყენინებ მაგრამ ну მთელი ამ წლების მანძილზე ამ კუთხით საქართველოს გამორჩეული იყო ერთადერთი ალბათ უკრაინა იყო რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში უფრო მათი თვლებოდა რა ასე ვთქვათ მეტი მათ ეგეც კიდე საკითხავი იყო თორემ დანარჩენში ლიდერები ვიყავით არ ვლაპარაკობთ ამ შემთხვევაში ცალკე მოვლენებზე პრინციპში რა იმათაც ლიტვას ლატვიასაც და ესტონეთსაც დღესაც ჯობი ხარ და სულ ქონდა მაგის პრობლემა რომ სადმე ჟალგირისი კი ყავდა არა ჩვენზე დიდრები არიან მაგის კლანი ხოლოდ იმას გულისხმობ რომ ჩვენზე დიდრები არიან ხო და ამ თამაშთან მით უმეტეს პირველ თამაში არ ყავს ხო არც კაშია ყავს არც ყვარა ყავს და რაღაც კუთხით ეს შეიძლება კარგიც იყოს ეგ ხალხი მე რამდენად უნდა დაგვემართოს ასეთი რაღაც ხო რომ რაღაც ისეთ აი არა პრინციპულ სიტუაციებში რომ რაღაცა დისკვალიფიკაციას ვიღებთ აი ესეც რაღაცა არ ვიცი რის ნიშანია არ ვიცი მაგრამ ნუ გულდასაწყვეტი არის კი ალბათ პირადად ფეხბურთელების განწყობასაც საერთოდ არ მომწონს ეს ბოლო პერიოდი ამ საჯებთან სულ რაღაცა ის მიდის რა ხო აბსოლუტურად ადრე არ ქონდა ხოლმე აი რაღაცა თან ეხლა ამ ვარის ეპოქაში როცა ანუ ნებისმიერი რაღაცა ჩანს ისედაც და არ არის საჭირო თუ პენალტია დადებს რა ისე უნება და შენ რომ მიზიდეო და არა იმიტომ მე ჯერ არ მახსოვს გაეშვი რა კასობრიობის ისტორიაში არ ყოფილა შემთხვევა რომ შენ მიდიხარ საჭთან აჯანჯღარებ და იმან ამის გამო გადაწყვეტილება შეცვალოს ხო ნუ ეგეთი რაღაცა ხო არ ხდება ხო ვარზე რა სიტყვის მე ძალიან მომწონს ვარი მოგწონს კი იცი ობიექტურობა შეიძლება გასაგებია ის რომ აი ის დაკარგა ბუნებრიობა ჩერდება თამაში ეხლა რამდენი უსამართლო გადაწყვეტილება ყოფილა მაგის გამო, ხო? გუნდები გავარდნილან. რატო უბრალოდ? თუ გაიტანა გოლი და თანამედროვე ტექნოლოგია დღეს ყველაფერს აკეთებს, რატომ არ უნდა იყოს ეს? თუ იყო პენალტი და მართლა იყო. მოდი რა იყოს და ძალიან სწორია ამ ვარმა რაღაცა უფრო მასქნა. მე მგონი რომ ძალიან რაღაცების შეცვალს. აი ყველა ძალიან კარგი მაგალითია საქართველოს ლუქსემბურგი. გაგვიტანეს გოლი ლუქსემბურგელებმა აღნიშნეს გაუხარდათ იზეიმეს ჩვენ რაღაცა დაუღუნდით ყურები ჩამოყარეთ და ამის მერე ვარი ცulis აუქმებს გოლს და ნიშნავს იქეთ პირიქით კი ბატონო და მერე ნახე რა დაიმალა ჩვენთვის იდეალურად დაჯდა ყველაფერი პირიქით რო ყოფილიყო გავასაგებია გავილანძღებოთ მაგრამ ობიექტურობა ხო ეგ იქნებოდა ანუ ამიტომ ობიექტურობას მივაცვათ ასე ვთქვათ და აბსოლუტურად სწორია იმიტომ რომ უამრავი ცუდი რამე ხდებოდა ფეხბურთში და მეორე ამითი ბინძური თამაში რაღაც კუთხით დამარცხდა იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფეხბურთს ეპარებოდა ფეხბურთელის ძალიან ცუდი ნაბიჯი ეს ჩარტყმა იქნება თუ რაღაც მილიონი რაღაცა საშუალო ეს ყველაფერი დავიდა მინიმალურ ღმერთის ხელიც აღარ იქნება ვარი ყოფილიყო მგონია რომ კაი ღმერთის ხელი არ იქნებოდა მაგრამ მგონია რომ რონალდო დღეს ფენომენ რონალდოზე ვამბობ ბრაზილიელზე ის ისე ტრავმას არ მიიღებდა აი მაშინდელ იტალიის ჩემპიონატში ვარი რო ყოფილიყო. ბოლოს ჩვენ გვახსოვს აი უბრალოდ აი ცარიელ ადგილას რო იქცეოდა და ვარდებოდა და მუხლი. ანუ ამ ვარმა მოკლა ეს ტიპები რა, ვინც ბინძურად თამაშობდნენ და ეპარებოდა მსაჯდას. დღეს ამის გამო დისკვალიფიკაციას მოგჩემენ ჩანს, გადაახვევს ტიპი დააბიჯე, გაგაგდებს. ამან უკვე შენ შეგცვალა, უფრო ლოიალური გახდა თამაში, უფრო რაღაცაზე აქცენტირებული. ამიტომ მგონი რომ ძალიან სწორი რაღაც გააკეთეს რა. არ გაამართლა იმ დამატებულმა მსაჯმა იქიდან აქედან. არა, ჩემი არის ყველაზე დიდი სისულელე იყო იქ ზედმეტი მსაჯი. კართან კარისხასთან რომ მსაჯები დაამატეს, მე მაგათი ფუნქცია მართლა გიჩვენა. ეგ გახსოვთ, ეგ როდის ეგ ეხა არ ვიცი, არ მინდა რა გადამოწმება და ის, მაგრამ 2000-ში ლამპარდს რო გოლი გააქვს გერმანიასთან სუფთა გოლი როა სოფლიოზე. რო ჩავარდა მაგ დროს იდგა ხო გონი მან იდგა მაგ დროს არ ტყუილა იდგა ზუსტად მაგას რომ მე დამატებით გადაუწყვეტია მართლა გულწრფელად ვერ გავიგებ რასაკეთებდნენ არაფერს იდგა ეს ტიპი გაშეშებული ხოლმე და მაინც თავარი მსაჯის იმასეულებოდა ხო გაეკონტროლებინათ მართლა ვერ აკონტროლებინათ
ხო, იმიტომ რომ კარგი მაგალითი გაიხსნა. ლამპარდის ის როჩა, ეგ ეხა როგორ ვერ უნდა დაინახო კარგით რა. უბრალოდ მე არ ვარ ეხა დარწმუნებული, არ მახსოვს ზუსტად იმ დროს იდგნენ თუ ეგ იყო 2010 წელი. ხო, ვარი რო ყოფილიყო ის გვესწოდი. ირლანდია რო გამოაგდო საფრანგეთმა შესარჩევში, ან ნეიმარ, ან რინ თუ ანელკამ გაიტანა, აი ძალიან უსამართლო გოლი რო გავიდა რა. და ამის ხარჯზე გავიდნენ. ჯაბა ზუსტად გვესწოდინებოდა ინგლისი გერმანიის ფინალში ის გოლი გავიდა თუ არა, ბახრამოვის გოლი გავიდა. არა, ვარზე არ ვლაპარაკობ 2000 წელს, 10 წელს ვარ. არა, მაშინ ვიცი შენაზე საპარო თუ იქ არის გამახსოვს. კარის ხას უკან იდგნენ ის მსაჯები, იმის ხაზი, კუთხურის ხაზის გასწვრივი. ისე რაღაც ამბავში ეგ მესი ამოვნა და გეტყვით რატო. მაგრამ ვარზე ვაპარაკობ, ხო, ვარი რო ყოფილიყო და ეს ამდენი კამერა ზუსტად გვეცოდინებოდა ინგლისი გერმანიის ის საფრანგეთი ირლანდია გაიხსენე, ხო, ის შესარჩევი რო იყო, ხო. მაგ ეგ იყო ზუსტად იმის შემდეგ, რაც ირლანდიამ ჩვენ ჯგუფში ახლა მოგონილი პენალტით რომ მოგიგეს და ხო იქამდე ჩვენ გვაწყენინა. ხო, კი ბატონო. არა მარტო ჩვენთან იქ ბულგარეთთან დაეხმარნენ და მაშინ დიდი ამბავი იყო და ახლა 6 ქულა გვაჩუქესო რა და რა გინდათ როიკინი გამოვიდა და პირდაპირ თქვა რომ საჯებზე ასლაპარაკობ თუ ამ პლეიოფში რომ საჯემა გაგვიყვანესო რა. ხო. და რაღაცნაირად მესი ამოვნა რა, აი უკარო დაუბრუნდა რა. ესეთი კითხვა უნდა დაგისვა თან თეატრალური და თან საფეხბურთო. და თეატრებში როგორ არის? აი მაგალითად ფეხბურთში არის რომ ბარსელონიდან რეალში გადასვლა ესეც სუდი რაღაცა არის. პირველ ერთი თეატრიდან მეორეში რა, ერთი დაციდან მეორეში გადასვლა როგორ არის ხო? არა, ჩვენთან ესე ტრანსფერები ფაქტიურად არ არის. არ არის ხო ტრანსფერები? არა, ისე ანუ ხანდახან არის რომ შეიძლება სხვაგანაც ითამაშო რა. ხო, არა, ეგ მიწვევი ითამაში არა, რაღაც, მაგრამ ადრე ხო იყო ისა რა ქვია, რომ შენ იყავი აი ამ დასის ამადამ თეატრის იქ ხელფასი იღები და ხო, ანუ იქიდან რომ სხვა დასში გადასვლა. კი, არის, ნახე, სახელმწიფო თეატრები ხო არის? სახელმწიფო თეატრებს ყავს ასე ვთქვათ მუდმივი დასი, რომელიც ესე არის კერძო თეატრები, რომლებიც უბრალოდ ბირთვს ქმნის და ეს არ არის დაუშვათ ესეთი სტაციონარი დასი. რუსთაველის თეატრიდან გადახვედი მარჯანიშვილის თეატრში. ამ დროს რა ხდება? ის არის რაღაცა ლუის ფიგუ ხარ თუ არა? როგორ არის? ხარ ფიგუ? არა, ბოლომდე ეგრე არა. ბოლომდე ფიგუ არა, ხარ. ეგრე არ ითვლება. განათხოვრებები არის როგორ მაგას ხო საბოლოო ჯამში ფინანსური ნაწილი იწვევს. ობიექტურად ხო ესეა და ჩვენთან არ არის ამ ხელაფული, ამიტომ დიდად ესე არ გადის ამბავში ხარისხში არ არის. ჯაბა, აი მაგრად მაინტერესებს აი საყვარელი საფეხბურთო ფილმი რა. აი რაც ფეხბურთის თემატიკაზე. ბევრია, რატო? ქართული უცებ ორი და ეხლა ბოლოს რაც ნახე, აი ქართულები გენიალურები. მესის არის, ეგრეც ქვია, მე მგონი მესი 2014-ში გადაგებული, ოღონდ ბოლო მოვლენები არ არის. აი ინტერნეტში არის ხოლმე ეს კადრები ბებიას რო დაყავს მასე რა ქვია. ანუ დოკუმენტურ ფილმებზე ნახევრად დოკუმენტური და ნახევრად მხატვრულია რა. ანუ ორივე მასალაა გამოყენებული და შეიძლება იმიტომ რომ მესიზია, მაგრამ ძალიან ვისიამოვნე. მე ბექემზის ფილმი მომეწონა ძალიან. მომეწონა ეგ ფილმი. აი იმ ფილმზე რას ეტყვით? რატომღაც ისეთი პოპულარული ვერ გახდა? ის ტყვეები რო არიან, სტალონე და ის რო არის. სტალონე და პელე რო არიან, გამარჯვებული. კი, კი, ძველი ფილმია, ძალიან ძველი. ხო, ეს პელეზეც მაიკლ კეინი მონაწილეობს და ასე. ცნობილი მსახიობებიც არიან. კი, არა, ოღონდ ეს არის ძალიან ძველი ფილმი, ერთი 30 წლის წინანდელი ფილმია ეგ. არ მახსოვს რა ის საკონცენტრაციო ბანაკში ხდება მოქმედება და სტალონე და პელე თამაშობენ. სტალონე, პელე. არდილესი და ესეთი ტიპები თამაშობენ და მაგრამ გვაქვს ქართველებს მართლა გენიალური ფილმი. შენ რომელ როლს იასრულებ? წარმოუდგენლად გენიალური სასწაული ფილმია. რომელ როლს იასრულებ? პირველ მერთხალში? ხო. მეკარე არ მიყვარდა. რატო იასონი? ხო, გვაქვს პირველი მერცხალი გვაქვს ფეოლა გვაქვს. არის ეს ბილეთი. აუ, ჩემ ინტერნეტ გვერდზე დავდე იმას ამოვჭერი ვიდეო რა, ის რა ქვია, პირველი ვარი მსოფლიოში და მან დრო ის არის გაბმული რო არის ის არა, პირველი ვარი მართლა მანდ იყო. ნაუ რა გინდა ეხლა? იპოლიტე მივიდა და არა, აი, ხო და აი ეგეც ხო მაშინ ის ფილმიც რატო გადაიგეს? მარტო იმიტომ კი არა რომ იდეა გაჩნდა. ეს ხო თან ანუ ვთქვათ პიარი იყო მაშინდელი ფეხბურთის და თან ადეკვატური გამოძახილი რა ბუმიც მაშინ იყო ატეხილი, იმან გამოიწვია ამ ფილმის გადაღება, ხო? აი ეხაც ეგეთი რამე გვინდა აშკარად რა. რაღაცა ესეთი ბუმი უნდა ამ ყველაფერსო ეს ჩვენი ეროვნული ჩემპიონატი
მე მგონი ნელ-ნელა გავიდეთ ხო, აი რაღაც ბლიცებიც კითხოთ და მინდა რომ იდეალური რაღაც ფეხბურთელი რაღაცა გამოვიყვანოთ რა. გამოვიყვანოთ. აბა სისტრაფე. სისტრაფეში მე პირად ბევრჯერ მიფიქრია სისტრაფე და ერთადერთი ყველაზე მაგარი პასუხი მაგაზე გავუგიჟდი მარადონას ხო და მარადონას კითხეს ყველაზე სწრაფ ფეხბურთელი ვინ არის შენთვისო და რიკელმეო. და რიკელმე ერთ-ერთი ყველაზე არასტრაფი ფეხბურთელი იყო და როგორო და ხელა ინტელექტი და აზროვნება აქ მოედანზეო რომ მეტი სისტრაფე რა გინდა მარადონას აქვს უფლება რომ რაც უნდა ის ანუ ტვინის სისტრაფე ხო ანუ იმან სწორად ჩათვალო ხო მარტო გაიქეცე ხო არ არის შენი გადაწყვეტილებაა მთავარი საბოლოო ჯამში და არა რიკელმე ჩემი საპარლესი ფეხბურთელი იყო მართლა გეუბნებო ძალიან მაგარი ფეხბურთელი აი რაღაცა მაინც დააკლდა რა აი დააკლდა ის რომ ეს მაინიაკი მწვრთნელთან მოუწია ბარსელონაში მუშაობა ვანგა ეგეთ მე ვკითხავ აი ეს ტიპები საერთოდ ფეხბურთს არ უნდა გააკარო მწვრთნელად კი არა სტადიონზეც არ შემოუშვიდეს ვანგალისნაირი ტიპები აუ აი თავის ცნობილი ბლოკნოტი რო ქონდა ესენი არიან პირდაპირ ფეხბურთის მკვლელები აი და მაგიტომაც აი რაც ნუ ვანგალის ტიპი იყო რომელიც საერთოდ ავტორიტეტს სქემები არ გიყვარს ავტორიტეტებს არ ამიტომ მიხარია ეხლა რო უყურებ ლუის ენრიკე რასაც უკეთებს ამას ბიჭი ბედნიერია არაფერი დარბის და ბუხარია ფეხბურთის თამაში. რატო? იმიტომ რომ მიხვდა როგორ უნდა გამოიყენოს ესეთი ფეხბურთელი და ეგეთ ხალხი ფეხბურთელს რაღაცას აი ინტელექტი ინტელექტი ჩემთვის არის მესი. არა იმიტომ მარტო რომ მიყვარს. კი, ბევრი იყო ზიდანიც ის, მაგრამ ბევრი ის მაქვს თამაშის დროს უბურთო ტესტიპი რას აკეთებს. ეს არის სკანერი. ანუ შეუძლებელია ისეთ რაღაცას აკეთებს უბურთოთ. იმხელა ხედვა აქვს მთელი პერიმეტრის და იმდენ სქემას წინასწარ აკეთებს. აი ამ სოფლიო ჩემპიონატზე იყო, აი ძალიან მაგარი მაგის რამოდენიმე კადრი რა. ხორვატიასთან ალვარესს რო გაატანინა, აუტიდან რო ჩამოაწოდა, იქ გადაწყდა რა მოხდებოდა ბოლოში. ხო და ეს ძალიან დიდი ინტელექტის პატო. ჰოლანდიასთან იმ მოლინაზე პასი. ხო, ანუ ეს ხო შემთხვევით არ ხდება, რომ სკანირებას აკეთებ წინასწარ, რამოდენიმე წამით ადრე ხვდები სად ვინ როგორ განლაგდება, თან რა სისტრაფეზეა ლაპარაკი. ანუ რა სწრაფად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, რომ გაიაზრო დღევანდელი ფეხბურთი არის ფორმულა 1, ხო? ანუ ყურებით ვეღარ ეწევი თამაშით ხო არა და ამ ყველაფერში ეს გაიაზრო რა დონეზე სად, ნუ არ ვიცი, მეტი ინტელექტი აღარ ვიცი. სისტრაფე ალბათ ესე პირდაპირ გაგებით ვინ რამდენს დარბის. დიდად კი არ მიყვარდა ეგეთ ფეხბურთი, მაგრამ არც რონალდოს დიდი შემატკივარი ანუ არც დროს არ ყოფილა. გოლის ალღო? გოლის ალღო? გოლის ალღო? მაინც ის ვიქნები, რა ქვია, ტენდენციური ვიქნები რა, მე ბატისტუტაზე გიждდები. მე კამათი მომდიოდა ხოლმე, რონალდოზე როგორ გირჩევნია ბატისტუტა, რა ვქნა მირჩევნია არგენტინელი. ფენომენი ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო. ის მართლა მიუხედავად რომ ბრაზილიელი იყო, მე ვაპატიეთ. ის მართლა ფენომენი. ხო, ისე მაგ დროს სულ ერთ და გახსოვს ის რომ ითამაშეს, რა ქვია, ვარსკვლავების გუნდში ერთად რომ ითამაშეს, იქ შოუები დადგეს რა, მაგრა ითამაშეს. სწავლი ფეხბურთელი იყო, აი მართლა. ხო, ყველა ლაპარაკობდა რომ მაგორმა ნეტა ერთად ითამაშოს რა. კაცი მსუქანი იყო ბოლოს რეალში, მართლა მსუქანი იყო, არა საფეხბურთო აღნაგობის ტიპი. ყველაფერს აკეთებდა. აი კაცი იყო ღიპიანი, კაცი გამოდიოდა და ანგრევდა რეალში თან იმაში ხო არა რაღაცა რაიო ვალეგანოში მადრიდის რეალში. მაგას რო ის არ მოსულოდა იმ სულ ჩემპიონატში არ ეწყინოთ სერიას გულშემატკივრებს, მაგრამ არ მიყვარს ეგ ჩემპიონატი. ხო, ცნობილი კადრიც რო არის როზეს ინტერის მაისური და ანუ ეს საცოდაობა იყო მაგ ფეხბურთელის ეგრე გაჩერება. იცით რა, მე მგონი აი საფეხბურთო ტრაგედიაში არის ჩასაწერი, თუ კი რომელიმე ტრანსფერი არის საფეხბურთო ტრაგედიაში, მაპატიოს ინტერის გულშემატკივრება, მაგრამ ბარსელონიდან ინტერში გადასვლამ. აბა რა. ფეხბურთს ბევრი აი ძალიან აი ზუსტად ეგ იყო, რომ აი ფეხბურთს დააკლდა რაღაც. ინტერს კი არ ვეჭი, მაგრამ იქ ისეთ ფეხბურთს თამაშობდა, რომ იმის გაჩერება და იქიდან მოწყვეტა. საშწროა. როგორც ეხა დედას ბავშვი გამოსტაცო დაახლოებით ისეთ. ხო, აი ამიტომ მიყვარს, აი ნეიმარიც მიუხედავად რომ ესეთ ფეხბურთელია ცოტა. ნეიმარი ხო მე მაგან გააფუჭა, იმ ფულმა გააფუჭა. ის რომ ყოფილიყო იმ სქემის ბარსელონაში, სადაც თამაშობდა ოქროს ბურთსაც მოიგებდა და კიდევ ბევრ ამას მოიგებდა და სწორად გაიზრდებოდა. ხო, ფეხბურთზე მეტად ოღონდ ის რაღაცა კარნავალები უყვარდა ყოველთვის ნეიმარს. ისე რაღაც აი ცოტა ტრაგიკული პერსონა არის, ეხა რატო ვიტყვი.
2014-ში მაგარ ფორმაში იყო და მაშინ ეს გერმანიასთან 7-1-ზე, ნუ გაუცდა თამაში, ვერ ითამაშა საერთოდ. მე იმას კი არ ვამბობ, რომ მაგიანად მოუგებდნენ, მაგრამ გაუმართლა კიდევაც რო ვერ ითამაშა. 2018-ში იყო და ეხლა ნუ საუკეთესო იყო მართლა იმ თამაშიც და ბელგიასთან ნუ მართლა საწოდავად წააგეს, კურტუა გაგიჟდა იქა და ნუ და ეხლა ნუ ხორვატიასთან ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ბრაზილიის გულშემატკივარი ვარ და შეიძლება ტენდენციურად და რაღაც არ შეიძლებოდა იმ თამაში ხორვატიას მოეგო. არა, ეს ამ ჩემპიონატზე ბრაზილიამ აი ეს ეგრევე ვთქვი რომ მეთქი თავიდან ხომ მაგრად დაიწყეს მართლა კაი ჩემპიონატი და აი ეს აღნიშნა რომ გააკეთა რომელი ფეხბურთელი იყო ეს რომ დადიანე უყურებ კამერაში და მწვრთნელი ყველა ამას აკეთებს ამ რაღაცას და ესენი მეთქი შანსი ნულია მეც ვეღარ წავლენ წინ თქო და ეგრეც ავხდათ ყველაფერი რადი რა საქმეს მიხედე ინტერნეტი და რაც მაიმუნო ყველაზე მაგარი არგენტინა ბრაზილია რომელი გახსოვს იცი რა ვერ იტყვი ეხა ესე მანდ ისეთი თამაშია რომ ეხა ეს ბოლო გამიხარდა მაგრამ კოპაზე მაგრამ ესეთი თამაში არ ყოფილა ისეთი მაგარი რა ვერც იმას იტყვი 90 წელს რა თამაშიც ქონდა რომ ისიც მაგარი თამაში იყო აი ის ობიექტურად არ მახსოვს აი თამაშს გულისხმობ რომ დაძაბულობა და ის კი არა წიხლების თქმა და ეს აი ლამაზი და ეს სუპერ შემტევი ეგეთი ფეგური მართლა არ მახსოვს რომელს იტყვი მე ერთი მაგ ეგეთი კოპა ამერიკის მეოთხე ფინალი იყო ბრაზილიას ხელით გატანილი გოლი ჩაუთვალეს ეგ რომელი წლის ისა არ ვიცი ნანახი გაქვს თუ არა დილით იყო ეგ თამაში კოპა ამერიკაზე ურუგვაიში იყო ეგ თამაში და 2-2 მორჩა და პენლებში მოუგო მე ბრაზილიამ კი მახსოვს ეგ თამაში ეს პატოს დროინდელი არა უფრო ადრე რა და ეხა ხო არ მოვყვები თამაშის პერიპეტიებს მაგრამ ძალიან მაგარი ეგეთი ბრაზილია არგენტინა მართლა არ მინახია. ოღონდ ბრაზილიას არ ყავდა ბევრი, ცოტა ექსპერიმენტული შემადგენლობით იყო არგენტინას ყველა ყავდა. კეთილი ხალხო. სასიამოვნო ჩვენ ასე ვერ გავჩერდებით რო გავჩერდებით, აი სადღაც უნდა გავჩერდეთ და მოდი გავჩერდეთ აქ. რომ მიგვიშა ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ ფეხბურთზე. რა ვიცი, მაყურებელს დავემშვიდობოთ, მგონია რომ საინტერესო გადაცემა იყო, იმიტომ რომ დიდებული სტუმარი გვყავდა ჯაბა კილაძე. დიდი მადლობა რა. პირიქით თქვენ მადლობა და წარმატება.